ამ წამს ჩემმა გულშემატკივრებმა გამომიგზავნეს აი ეს კამერა, ახლა რითიც ვიღებ. წავალთ ჩვენ პარიზში, სიყვარულის ქალაქში და დისნეილენდს განახებთ აბსოლუტურად ყველას, რა, როგორ და რანაირად ხდება იქ. ჩემო უზრუნველყოფო მაყურებელო და ამ ყველაფერს გავაკეთებ ვისთან ერთად თუ გამოიცნობთ? მარიამთან. რა თქმა უნდა, მარიამთან ერთად. არც ფრჩხილი არ მაქვს, არც სამწვანე ფერმა. არც წყალი, არც კიბე. დაგვანახე რა გჭირს. ფრჩხილი მომტკდა. და ეხლა რა ვქნათ? თავს მოვეკლო. მე იკლა კაცმა თავი ჯობია, მაგრამ არც იქნე მიმიყვან, არც აქანა გავჩე და საით ზევიდი. მივედით ბიკეტი საგამებაში და მოდი ვნახოთ მარიამ, როგორც აღწერდნენ ხოლმე ადამიანები, ისეთია ეს ჩვენი ბიკენტია საქაბაბი? ხო და აი პარიზის გზას გულამაზებს ბიკენტიას ქაბაბი, ჩემო საყვარლებო. ეხლა მეც გავსინჯავ და მოდი ხდება როცა დილა ხარ. ამას უყურეთ, ქუდს მართობს მგონი და უნდა რომ წყალში გადახტეს. რა ხდება ხალხო, ჩემი ქუდი მიაქვს? ხო, არ გეშინია? ახლა მე და მარიამი სტრესის მოსახსნელად თუ იცით რას გავაკეთებთ? რას ვაკეთებთ? რა თქმა უნდა. ჩვენ გვაქვს პატარა ჯეკ დენიელსები მეგობრებო. მანამე შენ საჩუქარი. ნუ საყვარელი ხარ, ეს პირიქით უნდა გავაკეთო, მაგრამ მარიამ ფრთა რატო უკანავებს? რა უკანავებს? რეს კარგი, კარგი, ხო. აი, აი, აი. ტაშ, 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 ვაუ, ვაუ. It was at this moment that he knew. He f***ed up. რა მაგარია, საფრთხედ ჩამოვედით. ვაუ, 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 ნამდვილად ნამდვილად აი მგონი რომ და ხო გითხარი, არაფერს არ გეშინდება ეს. So, ჩამოვედით ხალხო, მიშველე, ეგ არის. ფეხით დავდგით ამ ულამაზეს ადგილას. მადლობა გიორგი პარიზ რომ აი ესე დაგვიგეგმე პარიზის ტური. ჩვენი პირველი საღამოც პარიზში ჩემო უსაყვარლესებო და ჩვენი ულამაზესი ეიფელის კოშკი. ჯავახას ოცნებები ნელ-ნელა ხდება ხალხო და ახლა თქვენ უყურებთ ჯავახას ორ ღირსშესანიშნაობას. ეს არის ერთი და ის არის ორი. განათდა. აქედან პარიზიდან შემოგთავაზებთ უმაგრეს ვიდეოებს, ამიტომ შეგიძლიათ ჩემი არხი ნახოთ YouTube არხზე. ნიკოლოზ ჯავახიშვილი, არა, ვაიმე. ვაიმე. სიყვარულის ქალაქიდან, პარიზიდან მოგესალმებით ჩემო უსაყვარლესო მაყურებლებო. ესეთი მითია პარიზში, რომ შენ აქ ჩამოდიხარ, ან იძენ სიყვარულს, ან შენ სიყვარულის ჩამოდიხარ აქ. დაელოდეთ ახალ ვიდეოებს. ეხ, ნედა ნორიუსიც მქონდეს ასეთი. მე და მარიამის პირველი დილა პარიზში. თითქოს თამაშში ვართ. ჩავდივართ საუზმეზე და დაგანახებთ აუცილებლად თუ როგორი საუზმე აქვთ. მეგობრებო, მოკლედ ჩამოვედით და ანუ მე რო საჭმელებს ვაკეთებ, ეგეთ საჭმელები ხო არ არის და ანუ ესე ცოტას ვინ ჭამს ვერ გავიგე, ანუ ქათამი ვარ მართლა? შეხედეთ, ანუ ეს რაღაცა ყველი, სმეტანა თუ არა ჟანი, იოგურტი და ლორი და ეს რაღაცა ხილის წვენი არის თუ რაც არის. ანუ დავრჩი ესეთი მშიერი, ესეთი დილა ქალი, რას ვიზავთ?. ჩვენ ქართული სუფრა კავშირი. ჩვენ უსაყვარლესებო, ჩვენ დავამთავრეთ ესე იგი საუზმე და აი ეს რა დაგვჭენია ახლა გავემზადოთ და წავიდეთ ულამაზი დისნეილენდში. რა ხდება, რა არის, მარიამ, ნახე რამდენი ქვეშევრდომი მყავს, გახედე. ყველგან ეგენი არიან. ოპა, კონცერტები, რა ხდება ხალხო? ვაიმე, რა ბედნიერებაა. ოჰო! მერტო, სად ვარ? ხალხო, ვაშავე მე კი არა. გამოიქეც მარიამ, რა ხდება? მარიამ, მუღებ? ჩვენ ცო გადაგვიყვან? Sorry. Can I have ჩვენ დაგვიკიდეს, მაგრამ სადღაც მოვედი, არ ვიცი, ჩამოვედი და აი ეს ოთხკუთხედი ხეებია და შეგიძლია ანუ გზად რატო დგას ოთხკუთხედი ხეები? რაღაც მგონი არარეალურ სამყაროში გავიღვიძე ხალხო. ჩემი პატარა გადამღებად იქცა, საყვარელი. ის რა დაგვრჩენია შევიდეთ ჩვენს ულამაზეს დისნეილენდში და ვნახოთ შიგნით რა ხდება, დავჯდეთ ატრაქციონებზე და დიდი ტური მოვაწყოთ. აქ ერთ განახებთ, ვაუ, უკვე როგორი ზღაპრულია შეხედეთ, ხალხო. უყურეთ როგორი ზღაპრულია უკვე აქაური. მოდი ახლა დადექი. ხელი მოკიდე მოაჯირს. წამოდი ეხა იქით. ჩვენი პირველი ატრაქციონი არის ეს, მაგრამ აი ამას ნამდვილად არ მოველოდი. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, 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 ვაიმე. ვაი, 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 ვაი. მგონი რაღაცა ზიას. არასწორად. ბრაზე, რა ხდება? მაინც ჩემთან არ შეგიკვრიოთ. აუ, არ ჩამოვარდე. აგერ რიგში დგანან. ჩემო მეგობრებო, აი რიგში დგანან და გვიყურებენ ეხლა ჩვენ. როგორ ვერ ის მივდივართ და ესენი ნახევარი საათი კიდე იქ უნდა იდგნენ. რა. დაიჭირე კამერა, გადაიღე. მოიცა, ამ კადრს რო რამე დაიმართოს, მერე მომკლავდა. კარგი. მოდი შენ დაიჭირე. ვაიმე, დაიწყო ხალხო. ოპა, ოპა, თქვენ ნახევარი საათი აქ უნდა იდგეთ და მე აქ უკვე ვზივარ, ხალხო. ოპა, ოპა, ვაიმე, ვაიმე, ბიჭო, ბიჭო, აუჩქარა, ძალიან აუჩქარა, ღმერთო, ღმერთო. მთელი დისნეილენდი ვიყურებს ხალხო. ბიჭო, ძალიან უნდა ვიყავ. დავფრინდ ჩვენ რატო არა ვყავართ ზევით? ზევით ამიყვანეს, ზევით. ვაიმე! ვაიმე! ო, ო, ბიჭო, ბიჭო, გაფუჭე და უეჭველი რა. არა, ეგეთია, ეგეთია, მორჩა. ზევით ჩვენ რატო არ აგვიყვანეს? ჩვენ ზევით ვერ ავედი, ამის გამო და ნახევარი საათი? არ არსებობს. მოიცა, კიდე მივფრინავ. 2000 later. Thank you. Hyperspace are free from high blood pressure, What? Heart back or neck problems, motion sickness, or other. კარგი, გავიგე ამის წესები, გავიგე. უსაფრთხოების ფასო. ხელში არ გეჭიროთო, კამერა უნდა ეჭიროსო, კი ვითხარი. ხალხო, ახლა მოვედით ყველაზე საშიშ ატრაქციონზე დისნეილენდში, სადაც ხალხი მოусმინეთ თუ ისმის. აუ, რაღაც სიტყვები ისმის. აღარ გინდა ხო? ვაიმე, ნეტა რა იქნება და შეაშინებს თუ არა ჯავახ პირველი საქართველოს დამსახურებული მოქალაქის გულს თუ პატარაზე მაინც შეარხევს. ერთ სულმახ შევიდე ხალხო და მარიამის ვუყურო როგორ ღრიალებს. ბიჭო! ვუყურო როგორ ღრიალებ. ბიჭო! ბიჭო, რა სწრაფია! ამოტრიალდა! ხალხო მაშავებენ! ხალხო! მაშავებენ! სად ვარ ხალხო? ანუ დისნეილენდში თუ მოხვალთ ამ ატრაქციონზე აუცილებლად უნდა დაჯდეთ, იმიტომ რომ რაღაც სასწაული ადრენალინი მივიღე ხალხო. Are you ready-ო და ბუფ და ვახ, ჩემი მეთქი ჯავახა ეგრევე. ხალხო, არ ვიცი რა მჭირდა დედა, აუ ყელი მტკივნსო დამეკარგა ხმა, ვეღარ ჩავწყე. კიდე უნდა მარიმ. ეხა ახალ ატრაქციონზეც გადავალთ. ამ ატრაქციონს რამდენს უწერ მარ? 10-დან 100. 10-დან ავი, მართლა, ნამდვილად 1000 და ვნახოთ, შეიძლება დისნეილენდის პირველ ადგილოსან ატრაქციონებშიც გავიყვან. ეხა ის არ მჯერა ხალხო, ეს არის ტუალეტი, უყურეთ. მაღაზიაში ვარ ჩემო უსაყვარლესებო, ნახეთ დისნეილენდის მაღაზია. მაგრამ რომელიმე სათამაშო, რომელიც მოგწონს, აიღებ, ყიდულობ. მაგრამ რას ვყიდულობ ვაიმე, განვადება აქვთ, ერთი კითხე თუ შეიძლება რომ გვითხრათ, რომ განვადება ხუთწლიანი აქვს. ხუთწლიანი, კარგი, და წავიღოთ რა, ისი რა საქმეა? არა, დადე, ძვირია. ვარდისფერი დაფრინავს. ო ისა, ეს პეპა, ეს ვინ არის? ეს არის, აი ის ლურჯი რო არის, ოღონდ ვარდისფერი, მე მგონი ეგ. ანუ ის მე ვარ, ეს შენ ხარ? ხო. ნახე. ვაიმე, ბადარა საყვარელი. ლაო, გოგო, ლაო. აა, ეს ჩვენ ვართ ერთად. ნუ ურტყავ ჯავახ, რას აკეთებ, ბიჭო? რა არის? ხალხო, არ მოვყვება. ყურებს აქანავებს. ხო. ხალხო, ჯავახა გაკოტრებ. არა, არა, ამას არ დავიფარებ. არ დავიფარებ. ვაი, რა საყვარელია. რა, მიდი. მოვედით შემდეგ ადგილას დისნეილენდში. ულამაზესია აქაურობა დედასფიცაო. და აბა იქ რა ხდება თუ იცით? მე მგონი არა, სწორად მოვედით. მზად ხართ რომ განახოთ რაღაცები? წავედით. Ce d'étrange et d'inquiétants bruits se font entendre tout autour. No doors, which offers you this chilling challenge. დაბლა ვა. Find a way out. გამო მე როგორ ჩამოვედი თუ არ ჩამოსულა ვერ გავიცი. აქეთ რა ხდება? ო ვიღაც ქალი დგას ნახე. ვაიმე. წამო წამო მალე. I'd hate to lose you. ოპა. რა ხდება? როგორ დავდივართ? თავს აქნემს ბიჭო! ეს დამესიზმრება. ფარდა. მარიამ, სანამ მიაქვს არ არაფერს გეშინი. ლაპარაკები მესმის გვერდზე მინდა წუთად ავარ გოგო. ვაიმე მოდის. არა, მარიამ, წინ გამიშვი, წინ გამ. აუ, რა საშიშია აქაურობა ბიჭო. ვა! რა ხდება? თავისით უკრავს ბიჭო! არ გავგირ, სულია, სული კარებზე ურტყავ. თავია ეს. ვაიმე ვიღაცა მოკლეს და თავი დადე. ესეთი რამე გინახავთ? რა ლამაზია არა. აქ ვიცხოვრობდი. სად აქ იცხოვრობდი გაჩუმდი როგორ? შენ ნორიოში უნდა იცხოვრო. ვაიმე ბავშვის ხველების ხმა მესმის თუ ამათია ვერ გავიგე, მარე. მკვდარი პატარძალი. მკვდარი პატარძალი. გამარჯობა ჯავახ, როგორ გაუშავები ხარ ბიჭო? ვაიმე. ბიჭო. ბონდო აქ რა გინდა ბიჭო? ვაიმე, გვერდს ვი გაიჩითა? ლაშა! უკრავს! უო! სად გაიჩითა ბიჭო? ერთი წამი მკვდარი ვიყავი? ხო. აი ძალიან მრავალფეროვანი იყო, ძველი მონაწილეებიც ვნახე ჰაუსის, არ ვიცი, დაუჯერებელი იყო და მინდა გითხრათ, რომ ამას რამდენს დავუწერთ მარ? 10-დან 10. 10-დან 10. Congratulations. Thank you very much. Have a nice day. შენ რამდენს დავწერ? შევხვდებით უკვე შემდეგ, ახლა კრუიზზე უნდა გავიჩიტეთ მე და მარიამი ლამაზ კადრებს გადავიღებთ და აი შემდეგ უკვე ჩვენ წავალთ ყველაზე საშიშ ადგილას, რაც კი დისნეილენდში არის. გინდა? ამაზე უნდა დავჯდეთ აუცილებლად. აუ, ნახე, არავინ არ ზის, მაგრამ მაინც დადის, ხო? კი, ანუ რიგი არ არის? არა. მე და მარიამი რიგში. კი არ იცი, ცოტა ხანში მოძრება. კიდევ ამ რიგში ვართ, რავი, აი რამდენი ხანია უკვე ვჭამე, დავლიე, მოვწიე, მარიამმა მაკიაჟი გაიკეთა, ავსქროლე. რავი, ვიდეოები დავდე, ჩავიწერე, დავაედიტე, ყველაფერი გავაკეთე და ისევ რიგში ვარ, ხალხო. როგორც იქნა? ხალხო, როგორც იქნა, წამედით! არ არსებობს! იო! კიდე მასალებები! ვაუ! მე ვერ. ძალიან ლამა. ბიჭო, მოიცა, მოიცა! Stand up, stand up, შენი stand up. იქ როგორ მოვხდით? ანუ ქვებიდან არის გაყვანილი, ხო? ხო, ანუ წყლის ქვეშ გავიარეთ ხალხო, აი აქ და აი იქ მივედით, აი ძალიან მაგარი იყო და ახლა თუ იცით სად მივდივართ მე და მარიამი? გემებზე! ხალხო, ანუ ყველა ატრაქციონის მერე მარიამის შია. ანუ ხო და ახლა გაჩუმდი გოგო, აი ხლა ანუ უყურე, თან მერე რიგშიც ვდგავარ იქ ხო ვდგავარ 2 საათი. ამას შეხედეთ ახლა რამხელა რიგია უკაცრავად, კაცში ნუ ეკვეხებით. აი შეხე. რა უკნა? გიყიდ, აი უყურეთ, თან მე რომ არა მარიამო გვეჩქარება როგორ აკეთებ? აუ, გამანები ცავი რა. აი შეხედეთ, ხალხო, გჯერათ ამის? კარგი, არა უშავს, მაგრამ ჩემთვის უნდა დადგე რიგში. ყველგან მაკოცე. მაკოცე. ხალხო, ეს არის ტუალეტი, აი ნახეთ. რა ორიგინალური ტუალეტია, ხედავთ? ვაუ. გემი ხალხო. ამას შეხედეთ ხალხო, ხეზე არის სახლი, მას შეხედეთ რა მაგარი რაღაცა ხეზე ხალხო. ეხლა უნდა ავიდეთ აი აქ ხეზე. აბა წამოდი მარიამ. მარიამ გამომყევი არ დამეკარგო. მომზდევს, მომზდევს. ნამდვილია თუ არა? ნენელა ხეზე ვიჩითები და არ ვიცი აქ. ამოდი მარიამ. მარ, არ დამეკარგო. ხეზე ვარ. ხეზე საძინებელი. ხეზე ვართ, მაგრამ ძალიან მაღლა ხარ. ვაიმე, გავიგე დედა, გაგების დონეზე გავიგე, შვილო. ამასობაში დაღამდა და მარიამმა კიდევ ერთი ულამაზესი ადგილი აღმოაჩინა. ვაიმე, ვაიმე, მან! რა მაგარი ყოფილა, კიდევ კაი მომიყვანე, გოგო. მეგობრებო, მოკლედ სულ ნიკას სადაც უნდოდა, იქ დავდიოდი და ახლა მე მოვიყვანე იქ, სადაც მე მინდოდა. შეხედეთ რა საყვარლობა და სილამაზეა. ნიკა, მოგწონს? რატო არ მოგწონს? და აბა რას ფიქრობ ნიკოლოზ ჯავახიშვილო? ძალიან ვერთობი. ეს მეორე ბავშვობა არ გაგახსენდა? აჰა. კარგი ემაწვევა ამ თოჯინებს რო უყურებ. ძალიან ლამაზია. თითქოს თვითონ ბავშვი არ ყოფილა რა არასდროს. ვაიმე. აკოცე. კიდე. ჩემო თეთრო რაშო, რამდენი ხანი გეძებდი, ახლა დროა რომ წავიდეთ და მარიამ ყარყარაშვილი მოვიტაცო, წავიდა. აკოცე მაგედან? წავიდა. წავედი ჩემო ძმაო, მაგრამ იცოდე რომ აუცილებლად ამ წამებიდან რა წამებას ესე ხა შენ გადიხარ, გეტყობა სახეზე, გეტყობა, აუცილებლად განგათავისუფლებ ამ საშინელი ადამიანებისგან, მართლა გეუბნები. წავედი ეხლა, მაგრამ იცოდე რომ მე აუცილებლად დავბრუნდები ძმაო. აღარ მიშვებს. ვა, ეს ვინ არის? კაცია, ჩამოყი. ოპა! იტყობა აღმაშორი. რა, იყურები? აა, ბეჭო, გოგოს რა არ მჯერა იქ რა ხდება, ბიჭო? Find your magic. Embrace it and pass it on. ვაიმე! აღარ გვაცავებენ! ვაიმე! ვაუ! ნამდვილად, ნამდვილად. ასე დასრულდა ჩვენი მოგზაურობა დისნეილენდში. დამღლელი ძე. მე გადავება. დავიძინო სასწრაფო. აქ რა ხდება? ვინ დაალაგა ლოგინი? დაილოდეთ შემდეგ ეპიზოდს. ხალხო!